ყვავოვანო ზათრო გადავცე პრემიერს უბრალოდ რომ გაეცნოს ყველა იმ საკეთს რაზეც მუშაობდა უშობ საბჭოპარტი მათ შორის ხელისუფლებაში ახალი გუნდის მოსვლის შემდეგ მათ შორის საშუალო დონეზე იმ ხალხთან ვინც ახლა ახალ ახალი შემადგენლობა არიან ამ უწყებების რაც ნორმალურია დასაც უნდა იყოს ეს არის რუტინული მუშაობა აპარატი მუშაობს ამაზე უშროების საბჭოს მუშაობა ეს არის პრემიერის მუშაობა მათ შორის ნუ პრეზიდენტთან პრემიერთან თუ შეიკრიბა და იმუშაო ხოლმე თუ ამის ზაობა აი ხვა უნდა იმუშაოს უშრობის საბჭო ყველა ის მიმართულება რაც ჩვენ საუბრობთ როცა საუბრობთ შეერთებულ შტატებთან ნატოსთან ევროკავშირთან დაახლოებაზე საჭიროებს ძალისხმევას დიპლომატიურს და კონსულტანტების დახმარებას ეს სხვა შორის გაიგო ახალმა ხელისუფლებამაც მე იმედი მაქვს და თვითონ აიყვანეს კონსულტანტები ახლა ამავე მიმართულებებით. დღესაც ჩვენი რჩევა არის განსაკუთრებით ზოგიერთ მიმართულებებზე ამ ხაზის გაგრძელება. არა უშრობის საბჭოს მხრიდან, მეტყვი აქ გასაგებია რომ პოლიტიკურ არათუ უნდობლობას პარანოიასთან გვაქვს საქმე. არამედ თვითონ მათი მხრიდან და მე შიშობ რა მონაცემებიც ახლა გვაქვს და კარგია თუ ცდები და სხვა ვეთარება, რომ არ ხდება ამ მუშაობის გაგრძელება.